La música es fantástica. Música fantastikuria. Porque nos enseña muchas Radgan cosas. Beura mis guasaulis. En vez de tú andar por allá. Kuchashi opnas. Kurdubas, zartsvas, adamianis mkvelobas. Atracando personas. Instrumentze dagurashchobs. Quitándole la vida que cuando pueden tener esto ustedes. Tu tsutsreshi khar, an tsikheshi tsakhval an mokklaven. Magram tu musikaluri instrumenti gaqs. Titkos tsashi daprida. Tavs sghaprolat gsnob. Me da chemi zma orive violinoze vukravt da es bevri tsudi ambisgan gvitsavs. Un instrumento de música. Sebastiani da Hairo, სახელოვნებო განათლების პროგრამის L სისტემას ახსაზრდელები არიან. Პროგრამის, რომელმაც ძმების მსგავსად უამრავ ბავშვს გადარჩენის, უფასო მუსიკალური განათლების მიღებისა და გამითარების შანსი მისცა. Esto es bueno. ყველაფერი კი 1975 წელს დაიწყო. Როცა ვენესუელელმა ეკონომისტმა და მუსიკოსმა ხოსე ანტონიო აბრეუმ უჩვეულო ექსპერიმენტი ჩაატარა. ქუჩიდან 11 მოზარდი აიყვანა და საკუთარ მუსიკალურ სკოლაში რეპეტიციას დაასწრო. მუშაობის დასრულების შემდეგ კი ბავშვებს უთხრა, რომ თუ სურვილი ექნებოდათ, მეორე დღესაც მოსულიყვნენ და თუ მოინდომებდნენ, აბსოლუტურად უფასოდ მისცემდა მუსიკალურ განათლებას. მეორე დღეს რეპეტიციაზე ნაცვლად 11-ისა 25 ახალგაზრდა გამოცხადდა. მათ შორის ისეთებიც, რომლებსაც საბაზისო ცოდნაც არ გააჩნდათ. მესამე დღეს სწავლის მსურველთა რაოდენობა 45-მდე გაიზარდა, ხოლო კვირის ბოლოს აუდიტორია 100-მდე მოსწავლემ შეავსო. აბრეუს თქმით, ეს ისტორიული დღე იყო, მუსიკალური რევოლუციის დასაწყისი. ხოსე ანტონიო აბრეუს ინიციატივა სულ მალე სახელოვნებო განათლების სპეციალურ პროგრამად იქცა, რომელსაც L სისტემა ეწოდა და სახელმწიფომ დააფინანსა. პროგრამაში ის ბავშვები და მოზარდები ჩართეს, რომლებიც სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან იყვნენ, ასევე ის არასრულწლოვნებიც, რომლებიც მოკლებულნი იყვნენ განათლების მიღების ყოველგვარ შესაძლებლობას და შესაბამისად ან ქუჩაში ითხოვდნენ მოწყალებას, ან კრიმინალური მომავლისთვის იყვნენ განწირულნი. შეიძინეს მუსიკალური საკრავები, მთელი ქვეყნის მასშტაბით მოაწყვეს სარეპეტიციო სივრცეები და დაიქირავეს საუკეთესო პედაგოგები. აქცენტი კი სიმფონიურ ორკესტრებზე და ვოკალურ გუნდებზე გააკეთეს. 1975 წლიდან დღემდე L სისტემამ უფასო მუსიკალური განათლება 5 მილიონზე მეტ ვენესუელელს მისცა. ამჟამად კი ქვეყნის 23-ვე შტატში საბავშვო, მოზარდებისა და პროფესიონალური სიმფონიური ორკესტრები ფუნქციონირებს, ხოლო პროგრამაში 300,000-მდე მოსწავლეა ჩართული. მიუხედავად უმძიმესი ეკონომიკური მდგომარეობისა, სახელმწიფო L სისტემას დაფინანსებას არ ამცირებს. საინტერესოა ისიც, რომ 1975 წლის შემდეგ ვენესუელაში მრავალი მთავრობა გამოიცვალა, თუმცა არც ერთ ფონდის დაფინანსება არ შეუწყვეტია. L სისტემას ბიუჯეტი წელიწადში საშუალოდ 29 მილიონ დოლარს შეადგენს. სწავლის პროცესი პირამიდის პრინციპს ეფუძნება. პირველ დაწყებით საფეხურზე პატარები საბაზისო ცოდნას იღებენ. შემდეგ განსაკუთრებული ნიჭის მქონე მუსიკოსებს არჩევენ და უფრო მაღალი დონის ორკესტრში გადახვავთ. მათი საბოლოო მიზანი სიმონ ბოლივარის სახელობის ორკესტრში მოხვედრაა, რომელიც L სისტემას მიერ აღზრდილი მუსიკოსებითაა დაკომპლექტებული და მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო ახალგაზრდულ კოლექტივათა აღიარებული.